протести უკვე საკმაოდ მნიშვნელოვან წილად არსებობს რისკის მიუხედავად. Ძალიან ბევრი ადამიანი გამოდის ქუჩაში. Имис миухедава дробиси из артхис кошарян. Их не батуара русечиес протести диахме в пикроблом асеа. Адамиане бис хвадес хва квернепши арам холод русечи. Сагмаут цармат эбит учерен харс омс. Харс учерен холме цармат эбул омс, маграм эс оми цармат эбелия. Русетис саджарис ошена эртема вершезлес, украинис верцерти, мнишнолованни калакис დაკავება არ გვაქვს კადრები თქვენ ჩაბარებული უკრაინელების ან მაცხოვრებლების რომლების გამათავისუფლებებს ყვავილებით ხვდებიან ანუ ეს ნიშნავს რომ რუსეთის ხელმძღვანელობის გეგმა არ არის რეალიზებული განხორციელებული და თანაც რიგითი მოქალაქეები უკვე აცნობიერებენ იმას თუ რამდენად მნიშვნელოვანი санкциები არის დაწესებული ცივილიზებული სამყაროს მიერ და ესეთი მნიშვნელოვანი ტალღა პროტესტების მაშინ პროტესტის მაშინ დაიწყება როდესაც უკვე დაღუპული რუსების რუსი ჯარისკაცების ნეშტებს ჩამოიტანენ ამბობენ რომ უკვე 5000-ზე მეტია ასეთი ანუ ეს არის უფრო მეტი ვიდრე ის რაოდენობა რამდენიც საბჭოთა კავშირმა მთელი ავღანეთის ომის დროს დაკარგა. Ანუ ნამდვილად ძალიან მძიმე იქნება, როცა ადამიანები შვილებს და შვილიშვილებს კუბოებში დაინახავენ და პუტინს ამას არ აპატიებენ. კი ბატონო, როგორც ჩანს, ან როგორც თქვენ ამბობთ, ეს კიდევ უფრო მეტად გაზრდის პროტესტს, მაგრამ აქამდე გამოხატული პროტესტი მეტწილად განპირობებულია უსამართლო ომით. გესმით, ისმის ჩემი ხმა, ეს პროტესტი განპირობებულია უსამართლო ომით უკრაინაში თუ მეტწილად იმ სანქციებით, რაც უკვე აისახა მოქალაქეებზეც. Эти трашия сакме. Украинис омис усамартлоба арахденс масобриви протестебис провоцирებას იმიტომ რომ დიდი რაოდენობა მოსახლეობის არ ფიქრობს იმაზე რამდენად სამართლიანია ეს. Მაგრამ ну პოლიტიკურად აქტიური ჯგუფებისათვის რომლებიც ლიბერალურიან განწყობილი რა თქმა უნდა მათთვის უსამართლობა მნიშვნელოვანია მაგრამ დანარჩენი ადამიანებისთვის თავარი ეს არ არის. Товари саром ეს ომი წარუმატებელია, რომ იქ ჩვენი ადამიანები იღუპებიან. Რომ ცხოვრების დონე უარესდება და მოლოდინი არის, მოლოდინი გაუარესებისა კიდე უფრო უარესია ვიდრე რეალური გაუარესება. კეთილი. ბატონ ლეონიდ, უკრაინაში ტყვე დაყვანილი რუსი ჯარისკაცების ვიდეოები ვრცელდება, ისინი თავს მოტყუებულად გრძნობენ, ამასთან ვრცელდება კადრები, რომ მათ თავდაცვის ლიდერშიფი ვადაგასულ საკვებს აწვდი და ასეთი კადრებიც გავრცელდა. შესაძლოა თუ არა ვიხილოთ წინააღმდეგობა ჯარში, რამდენად რეალისტურია ეს თქვენ როგორ უყურებთ? Იცით, ამას ყველაფერს ის შედეგი მოყვა, რომ მე იქ არ ყოფილვარ, მაგრამ რაც მსმენია, ძალიან დაბალი мотиваცია გააჩნიათ ჩვენს ჯარისკაცებს. მასობრივად მათ არ სურთ ეს ომი, იმიტომ რომ არ ესმით რისთვის ომობენ, რაც შეეხება ვადაგასულ პროდუქტებს, ეს არის რუსეთის იმპერიის შესანიშნავი ტრადიცია, ჯარში ქურდობა. არა მხოლოდ ჯარში, ნუ ყველა სოფლიოს ყველა ჯარში ხდება ეს, მაგრამ ჩვენ თან სავარაუდოდ ეს კიდე უფრო გავრცელებულია ვიდრე სხვაგან. კი ბატონო, მე მინდა კითხოთ კრიტიკული მედიებისთვის მუშაობაში ხელის შეშლაზეც რუსეთის გენერალურმა პროკურატურამ. იცით, თქვენ კრიტიკული მედიების დოჟჯის ეხო მოსკვის ვებგვერდების დაბლოკვა მოითხოვა, მანამდე იყო ასე ვთქვათ სამხედრო ცენზურა, რომ ომის სიტყვა არ ეხსენებინათ ამ მედია საშუალებებს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ანუ რამ გააბრაზა ახლა ბოლო ეპიზოდში პუტინი, ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ მან საინფორმაციო ომი წააგო? Ну, по крайней мере, пока он её проигрывает. Ჯერჯერობით ის ნამდვილად აგებს საინფორმაციო ომს. Არა მხოლოდ საინფორმაციო, მაგრამ ჩვეულებრივ ომსაც აგებს. რა კი ვერ იგებს, ესე იგი აგებს, რა კი ვერ მიაღწია იმ მიზნებს, რომელიც დასახული ჰქონდა. ამ ეტაპზე მე პირადად მას არ ვიცნობ, მაგრამ ფიქრობ, რომ მას ყველაფერი აცოფებს. ძალიან გაღიზიანებულ მდგომარეობაშია. და შეიძლება ზედმეტად მწვავე რეაქცია მის
ეს ნებისმიერ ფაქტორზე. Რა თქმა უნდა, საინფორმაციო საშუალებების ეხო მოსკოვის და დაჯას დახურვაც ასევე ზედმეტად მწვავე რეაქცია იყო. Да, იმიტომ რომ იქ ადამიანები შედიოდნენ და სიმართლეს მაინც გებულობდნენ და ეხლა უკვე იძულებული ვარ ხოლმე რაღაც შემოვლითი გზები ვეძებო.